საქართველოს სახალხო დამცველმა ლევან იოსელიანმა პოლიციის მთავარ სამმართველოში დაკავებულები მოინახულა და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ჟურნალისტებთან ისაუბრა. 7 მარტის მოვლენებს ვაჯამებთ საქმიან საღამოში. Იურიდიული ფირმა BLB-ში განმარტავენ, რომ უცხოური აგენტის ფარასეული განმარტება არათუ არ ემთხვევა ეგრეთ წოდებული ქართული ვერსიის უცხოური გავლენის აგენტის კონცეფციას, არამედ სრულიად განსხვავდება მისგან. განსხვავებებზე ვსაუბრობთ საქმიან საღამოში. Agentebis canonis ეგრეთ წოდებული ამერიკული ვერსია 9 მარტის პენარულ ხდომაზე აღარ განიხილება. Ამის შესახებ ინფორმაცია BMG-ს დაუდასტურეს. Ჩვენი არჩევანი ევროპა ამ გზავნილ სპორტისა და კულტურის წარმომადგენლები უკვე რამდენიმე დღეა ავრცელებენ. Როგორია გამოხმაურებები გიყვებით რამდენიმე წუთში. Საღამო მშვიდობის ეთერშია საქმიანი საღამო გიორგი თოლორდავასთან, გიორგი არონიასთან და გიგა ბენიასთან ერთად. მომდევნო 1 საათის განმავლობაში მოგიყვებით ყველაფერს, რაც გადასახადეთ, გადამხდელებთ და უნდა იცოდეთ. Უყურეთ საქმიან საღამოს ყოველ დღე 9-ის ნახევარზე BMG TV-ზე. Ara rusul canons am lozungit საქართველოს parlamentan am წუთებში აქცია მიმდინარეობს. Ადგილზე იმყოფებიან სტუდენტები, ქალების მარშის მონაწილეები, მოქალაქეები, ოპოზიციის წარმომადგენლები. Აქციის მონაწილეები სკანდირებენ ara rusul canons ის მის შეძახილები საქართველო მეტი ქალი პარლამენტში ara ტოტალურ კონტროლს. Აქციის მონაწილეებმა სიტყვით გამოსვლისას აღნიშნეს, რომ ქალები არ დათმობენ ქვეყნის ევროპულ არჩევანს. Ვერ წაგვართმევთ ევროპულ არჩევანს. Ევროპა ჩვენი კონსტიტუცია ური არჩევანია აღნიშნავენ აქციის მონაწილეები. Საპროტესტო აქციაზე გაისმა საქართველოსა და ევროკავშირის ჰიმნები. აქციასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააგრძელა განცხადება. Უწყების განცხადებაში აღნიშნულია, რომ დაუმორჩილებლობის ბრალდებით 10 პირი დააკავეს. აღნიშნულია, როგორც უწყება აცხადებს, დაკავებული პირები პარლამენტთან გამართულ საპროტესტო აქციაზე მიდიოდნენ და თან მიჰქონდა ძალადობრივი ქმედებებისთვის გამიზნული ნივთები. ესენია ელექტროშოკი, ხელკეტი, ქვები, სხვადასხვა სახის პიროტექნიკა, საგებავები და კანონით აკრძალული სხვადასხვა ნივთი. Საგამოძიებო სამსახურმა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მხრიდან აქციის მონაწილეების წინააღმდეგ უფლება მოსილების შესაძლო გადამოტების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. Ამასთან უცხებაში აღნიშნავენ, რომ სპეციალური საგამოძიებო სამსახური იღებს ყველა საჭირო ზომას ობიექტური გამოძიების უზრუნველსაყოფად. Საქართველოს სახალხო დამცველმა ლევან იოსელიანმა თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დაკავებულები მოინახულა. Როგორც სამმართველოდან გამოსვლის შემდეგ იოსელიანმა ჟურნალისტებს განუცხადა, ყველა დაკავებულს პირადად გაესაუბრა და მათგან მოისმინა, თუ რა ვითარებაში დააკავეს ისინი. Როგორც იოსელიანმა აღნიშნა, ცალკეული შემთხვევებიდან ჩანს, რომ სამართალდამცავების მხრიდან გამოყენებული ძალის პროპორციები გადამეტებული იყო. Levan Ioselianis informațiit, საქართველოს სახალხო დამცველის რწმუნებულები აგრძელებენ საქართველოს პარლამენტთან მიმდინარე საპროტესტო აქციის მიმდინარეობაზე დაკვირვებას, ასევე ხვდებიან დროებითი მოთავსების იზოლატორებსა და პოლიციის განყოფილებებში დაკავებულ მოქალაქეებს. Სახალხო დამცველის წარმომადგენლები თავისი მანდატის ფარგლებში კვლავ გააგრძელებენ დაკავებული პირების მონახულებას და მათი ფიზიკური მდგომარეობის გაცნობას. 7 და 8 მარტის საპროტესტო აქციაზე განვითარებული მოვლენების შეფასებას საქართველოს სახალხო დამცველი საზოგადოებას უახლოეს დღეებში გააცნობს, აღნიშნულია განცხადებაში. საქართველოს ყოფილი სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას განცხადებით გუშინ პარლამენტის 76-მა დეპუტატმა ხარი დაუჭირა ევროინტეგრაციაზე უარის თქმას. Როგორც ლომჯარია პარლამენტთან აქციაზე აცხადებს, კანონპროექტის პირველი მოსმენით მიღების გადაწყვეტილება არაკონსტიტუციური და ხალხის ნების საწინააღმდეგოა. Უყურებ ამ სიჩუმეს, რომელმაც ბიზნესში დაისადგურა, რაც ტანჯავს და სულიერ ტკივილს მაყენებს. წერს ICR-ი ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე კახა ხაზარაძე Facebook-ის პირად გვერდზე. Ის როგორც საქართველოს მოქალაქე საზოგადოებას და ბიზნესს მოუწოდებს, რომ უმოქმედობას არავინ აპატიებს. Ჩვენი ყველაზე დიდი სიმდიდრე ჩვენი შვილებია და ვალია მათ მომავალზე ზრუნვა, რაც ნიშნავს ჩვენი ვალდებულებაა ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ მათ შეძლონ ძლიერ, თავისუფალ, დამოუკიდებელ და დემოკრატიულ ქვეყანაში იცხოვრონ, რომელსაც საქართველო ჰქვია.
ჩვენ მოქმედებას არავინ გვაპატიებს, პირველ რიგში საკუთარი სინდისი. პატივისცემით საქართველოს მოქალაქე წერს კახა ხაზარაძე. Maidanic ასე დაიწყო. Ევროპას კვირდებოდნენ, რეალობა კი სხვა აღმოჩნდა. Ეს ხდება ახლა საქართველოშიც. Ამის შესახებ კიევის მერმა ვიტალი კლიჩკომ განაცხადა. Როგორც მან აღნიშნა, მნიშვნელოვანია მთავრობა უსმენდეს ხალხს და ითვალისწინებდეს მათ სურვილებს და მისწრაფებებს. Უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს პარლამენტმა გუშინ პირველი მოსმენით დაუჭირა მხარი, მას ხმა 66-მა დეპუტატმა მისცა, 13 წინააღმდეგი წავიდა. Მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რას ნიშნავს აღნიშნული პროექტი. ქართული ოცნების მეგობარმა პარტიამ ხალხის ზალამ შეიმუშავა კანონპროექტი, რომლის მიზანი მათი თქმით მედიისა და არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობაა. ავტორებს სურთ შეიქმნას უცხოური გავლენის აგენტების რეესტრი, სადაც ყველა არასამეწარმეო იურიდიული პირი და მედია საშუალება დარეგისტრირდება, რომელთა შემოსავლების 20%-ზე მეტი უცხოეთიდან ფინანსდება. Მთავარი პრობლემა ისაა, რომ მსგავსი კანონი რუსეთში მოქმედებს და რუსეთის საკანონმდებლო ორგანოს თავის დროზე მის მიღებას მოქალაქეების ინტერესით ხსნიდა, თუმცა ყველამ კარგად ვიცი, თუ რაში გამოიყენა ოკუპანტმა ქვეყანამ კანონი მედიების ორგანიზაციებისა და თავისუფლების წინააღმდეგ. Სწორედ ამიტომ საზოგადოების დიდი ნაწილი გუშინ საპროტესტო აქციაზე და დღესაც ქართულ ოცნებასა და ხალხის ძალის წარმომადგენლებს რუსეთის ინტერესების გამტარებლებს ეძახიან. Არაერთი კრიტიკული განცხადება გაკეთდა მათი მისამართით, რომლებმაც კანონპროექტს მხარი დაუჭირეს. Როგორც უკვე ვთქვით, 76 დეპუტატმა დაუჭირა მას მხარი და მათი ჩამოთვლა დიდ დროს წაგვართვებს, ისედაც ცნობილია, ვინ დაუჭირა მხარი ამ კანონპროექტს, თუმცა ახლა გაჩვენებთ იმ დეპუტატებს, რომლებმაც უარი თქვეს კენჭისყრაში მონაწილეობაზე ან უბრალოდ ხარი არ დაუჭირეს კანონპროექტს. Ახლა ჩვენ გრაფიკაზე ვნახავთ, თუ კონკრეტულად ვინ არ მისცა ხმა ხალხის ძალის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს. ესენი არიან ძირითადად ოპოზიციის წარმომადგენლები, მაგალითად დავით ბაქრაძე, ანა ბუჩუკური, მიხეილ დაუშვილი, შალვა კერესელიძე, ბექა ლილვაშვილი, ალექსანდრე მოწერელია, რომან გოცირიძე, როსტომ ჩხეიძე, ნატო ჩხეიძე, თამარ ჩარკვიანი, შალვა შავგულიძე და გუბას სანიკიძე. გარდა ამ დეპუტატებისა, სხვა დეპუტატებიც ეწინააღმდეგებოდნენ კანონპროექტის განხილვასა, ზოგადად მის მიღებას, თუმცა მათ უბრალოდ კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღეს, ხოლო ქართული ოცნებიდან 4 დეპუტატმა, ქეთევან დუმბაძემ, ვლადიმერ ჩაჩიბაიამ, ირაკლი მეძმარიაშვილმა და დავით სერგეენკომ არ მისცეს ამ კანონპროექტს ხარი არ დაუჭირეს. თუმცა მოგვიანებით ქეთევან დუმბაძემ და ირაკლი მეძმარიაშვილმა განაცხადეს, რომ მათ უბრალოდ შეეშალათ, ეს იყო ტექნიკური ხარვეზი, თორემ ისინი აპირებდნენ ამ კანონპროექტისთვის მხარდაჭერას და სწორედ ამიტომ ახლა ჩვენ უფრო გამოსახულებაში ვხედავთ ვლადიმერ ჩაჩიბაიასა და დავით სერგეენკოს გამოსახულებებს, ვინაიდან ამ ადამიანებმა უბრალოდ არ მიიღეს კენჭისყრაში მონაწილეობა, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი ეწინააღმდეგებოდნენ ამ კანონპროექტს. სავარაუდოდ ჩვენ მათი განმარტება არ მოგვისმენია, თუმცა აღსანიშნავია, რომ დავით სერგეენკო გუშინ ჯერ კიდევ ბიუროს ხდომაზე განაცხადა, რომ მისი მიზანია ევროკავშირისგან სწრაფვა, ის მოისმენდა კანონპროექტის ავტორებისგან იმ დასკვნებს და იმ არგუმენტებს, თუ რატომ უნდა მიეღოთ მათ კანონპროექტი და ამის შემდეგ გააკეთებდა ის თავის არჩევანს და როგორც ხედავთ, მან არ დაუჭირა მხარი აღნიშნულ კანონპროექტს. ბოლო დღეებში არაერთხელ გავიგეთ, რომ თურმე საქართველოს მოსახლეობა უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ კანონის და მისი კიდევ ერთი ანალოგის სტიგმატიზებას ახდენს. საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებმა არაერთხელ თქვეს, რომ საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი და ჩვენი პარტნიორების სრული სპექტრი წაუკითხავად აპროტესტებს იმას, რაც მათი თქმით ქართულ ინტერესს იცავს. იმისთვის, რომ გაგვეგო თუ ვის ინტერესს ემსახურება აღნიშნული კანონები, პარლამენტის ოფიციალურ ვებგვერდზე შევედით და კანონპროექტებისა და განმარტებითი ბარათების ტექსტი წავიკითხეთ. მოგვიანებით ავიღეთ უცხოური გავლენის ქვეშ მყოფი პირების კონტროლის შესახებ რუსული კანონი და ამერიკული ფარა და ყველა ეს კანონი ერთმანეთს დავადარეთ. ამ მხრივ მეტად სასარგებლო აღმოჩნდა იურდიული კომპანია BLB-ს დღეს გავრცელებული ძალიან დეტალური განმარტება, რომლის ამონარიდებს დღეს საქმეს საღამოში შემოგთავაზოთ.
Mi gavlenis camcirvalo bishe sahab canon proiectit armuadgens rusechi arsebulis akadom de bloactis analogs, rusuli canon de blobis concepție bis transplants cartul samartalci. Amave regulație bis analogiuric anon de blobar se bovda ungrecit stumca, iki caucm de evrok aușiris principul regulație ptanșe utavse blobis sapuzulit. Holo uțhoili agent ebis registrații și sahab canon proiectit armuadgens americului faras copirebis stelobas. Schadia amșem trovașic anon proiectis targmani araris faras susti analogida misis ruli versia. Canonis მნიშვნელოვანი კონცეფციები და სამართლებრივი ტერმინები გამოტოვებულია ზოგიერთი რამკი დამატებულია. Იურდიული კომპანია BLP-ს წერილში ისევე როგორც ბოლოდროინდელ საქართველოსში საუბარია ორ კანონზე. Ორივე მათგანი ხალხის ძალის მიერ არის ინიცირებული და რეალურად მათი მიზანიც ფაქტობრივად ერთია. Თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ამ ორ კანონზე ერთდროულად საუბარი შეიძლება დამავნებელი იყოს კანონების რიგრიგობით უნდა მიმოვიხილოთ. Მოდი დავიწყოთ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტით, რომელსაც საზოგადოება რუსული კანონის ანალოგად იცნობს. Ამ კანონების მარტივი დადარებით შანს ერთი რამ, ხალხის ძალის მიერ ინიცირებული და ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილი კანონ პროექტი რუსულ კანონს ჰგავს არამხოლოდ შინაარსით, არამედ აგებულებითაც. Საქართველოს პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მხარდაჭერილი კანონით უცხოური გავლენის აგენტად მოიაზრება ნებისმიერი არაკომერციული იურიდიული პირი და მედია საშუალება, რომლის ყოველწლიური დაფინანსების 20%-ზე მეტი უცხოური წყაროებიდან მოდის. Ანალოგიურ პათოს ხვდებით რუსულ კანონშიც, მაგრამ ქართულისგან განსხვავებით ამ ორგანიზაციების კვალიფიკაციისთვის დუმის მიერ შექმნილ კანონს დამატებითი ნიშანი აქვს პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობა. Გამომდინარე იქიდან, რომ ქართული კანონით ეს ხოლმე არ დგას, კრიტერიუმები კიდევ უფრო გამარტივებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ კანონის გავრცელების არეალი შესაძლოა დაუსაბუთებლად ნებისმიერ დროს გაიზარდოს. Აღნიშნული კანონების ქართულ და რუსულ ვერსიებს ხადია აქვთ გამონაკლისებიც. Ქართული კანონი არ ვრცელდება სახელმწიფო იურიდიულ პირებზე, სპორტულ ფედერაციებსა და სისხლის დაწესებულებზე. Ყველა სხვა ორგანიზაცია კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემთხვევაში უცხოურ აგენტად უნდა დარეგისტრირდეს. Პრაქტიკულად ასეთივე გამონაკლისებს შეიცავს რუსული ანალოგი, სადაც დამატებით მითითებულია სავაჭრო პალატები. Როგორც ვიცით, პარლამენტში ორი კანონპროექტია ინიცირებული, პრაქტიკულად ერთგვარი შინაარსი, თუმცა მეორე კანონპროექტზე მისი შემოქმედები და ავტორები ამბობენ, რომ ეს არის ამერიკული კანონის სრული ანალოგი. Რის თქმა შეგვიძლია ამ კანონპროექტთან მიმართები და არის თუ არა იგი მართლაც ამერიკული კანონის ანალოგი? Georgi, ცხადია ჩვენ ამერიკული კანონით შევისწავლეთ და მიუხედავად იმისა, რომ გუშინ ამ კანონპროექტზე კენჭისღა არ ყოფილა და როგორც გავიგეთ, არც მოხდება, რადგან კანონი ვენეციის კომისიას საპარლამენტო მოსმენის გარეშე გადაეგზავნება. BLP-ის შედარებითი ანალიზი ამ მხრივაც გამოგვადგება. იურიდიული კომპანიის განცხადებით, უცხოელი აგენტების რეგისტრაციის შესახებ კანონპროექტი ამერიკული ფარას კოპირების მცდელობას წარმოადგენს, რადგან ეს არ არის სრული თარგმანი და მისი მნიშვნელოვანი კონცეფციები უბრალოდ გამოტოვებული ან დამატებულია. ფარა არ მიუთითებს არაკომერციულ იურიდიულ პირებსა თუ მედია ორგანიზაციებზე, ისე როგორც ამას აკეთებს ეგრეთ წოდებული ქართული ვერსია. თანაც არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ეს კანონი ძალაში 1938 წელს შევიდა ნაციზმთან ბრძოლის დროს. მოდი ქართულ-ამერიკულ კანონსა და ფარას შორის არსებულ რამდენიმე განსხვავებას ხაზი გაუსვათ. ამერიკული კანონი მაგალითად განსაზღვრავს გარკვეულ საქმიანობებს, რაც წინაპირობაა რესში რეგისტრაციისთვის, ხოლო ეგრეთ წოდებული ქართული ვერსია არაკომერციული იურიდიული პირის საქმიანობის რაიმე სახეს, როგორც რეგისტრაციის წინაპირობა არ ითვალისწინებს. Ამასთანავე რუსული ანალოგის მსგავსად ეგრეთ წოდებული ქართული კანონპროექტი შეიცავს უცხოელ აგენტად იძულებითი რეგისტრაციის წესს, რასაც არ ითვალისწინებს ფარა. Ამასთან ფარა მოითხოვს მხოლოდ იმ ტრანზაქციის გამჟღავნებას, სადაც პირი წარმოადგენს უცხო პრინციპალს, ანუ აგენტს. პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მიღებული ეგრეთ წოდებული ქართული ვარიანტი კი ითვალისწინებს აგენტად რეგისტრირებული პირის სრულ გამოკვლევას, მისი მთელი საქმიანობის ყოველგვარი შემოსავლების აუდიტირებას, რასაც საგადასახადო ორგანოების გარდა ხორციელებს იუსტიციის სამინისტროც. დასასრულს კიდევ ერთხელ მინდა შევახსენოთ ჩვენ საქმიან მაყურებელს, რომ დღევანდელი მონაცემებით ხალხის ძალის მიერ ინიცირებული და ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილი ორივე კანონი გადაეგზავნა ვენეციის კომისიას, რომელიც მათზე რეკომენდაციებს მოამზადებს. Მიუხედავად ამისა, პარლამენტარებისგან ხშირად გვესმის, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები მხოლოდ რეკომენდაციებია, რაც მიტოვებს საპირისპიროებას, რომ შესაძლოა რეკომენდაციები გათვალისწინებული საერთოდ არ იყოს. Parlamentis mier პირველი მოსმენით დამტკიცებული კანონისა და რუსთაველის გამზირზე მიმდინარე პროცესებს დღეს არაერთი საერთაშორისო ორგანიზაცია თუ ქვეყნის წარმომადგენელი გამოეხმაურა.
Gushin Hamid განცხადება გააკეთა Ned Price-მა. Მისი განმარტებით ქართველი ხალხის პოზიცია მკაფიო და გასაგებია. ქვეყნის მთავრობა კი მოსახლეობის ნებას არ ითვალისწინებს და მის ხმას ცრემლსადენი გაზის მეშვეობით ახშობს. განცხადება ასევე გააკეთა ჯოზეფ ბორელის პრესპიკერმა ევროკავშირის საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში უმაღლესი წარმომადგენლის განცხადებაში წერია, რომ კანონი ევროკავშირის სტანდარტებსა და პრინციპებს ეწინააღმდეგება. Man tkva rom kanonis sabolod migeba shesazoa seriozuli shedegebi gamoitsios evrokavshirsa da sakartvelos urtiertobebze. Ganzkhadeba aseve gaaketa estonetis premierimats da is sakmaod kritikulia. Kaia Kallasi sheshpotebulia mshvidobiani aktsiis monatsileebis mimart gamoqenebuli zaladobis gamo. Sheshpotebuli var mshvidobiani protestantebis tsinaamde gamoqenebuli zaladobis nakhvit mimdinare movlenebi gvaxsanebs rom archeuli liderebis khelshi shesazrebelia demokratiis erozia. Upro adre Estonetis, Latviisa da Lietuvis sagareo uțqebebma ertobliv ganzkhadebashi aghnishnes, rom parlamentma pasukhismgebliianad unda sheapasos kveqnis realuri interesebi da tavi sheikavos uțqveli agentebis shesakheb kanonis miqebisgan. Zlier sheshpotebuli var sakartveloshi protsesebis ganvitarebit. Mshvidobiani protestis upleba nebismieri demokratiis birtvia. Es ganzkhadeba ki evropuli sabjos prezidentma Charles Michelma Twitteris gverdze datsera. Misi tkmit uțqovri gavlenis shesakheb kanonis miqeba ევროკავშირის გზასთან შესაბამისობაში არ მოდის. Ეს კანონი ევროკავშირის ღირებულებებთან და სტანდარტებთან თანხვედრაში არ არის. Ის ეწინააღმდეგება ევროკავშირში გაწევრიანების საქართველოს გაცხადებულ მიზანს, რომელსაც მოსახლეობის უმეტესობა მხარს უჭერს. Მის საბოლოო მიღებას შესაძლოა სერიოზული შედეგები ჰქონდეს ჩვენს ურთიერთობებზე. ევროკავშირი მოუწოდებს საქართველოს დაიცვას საკუთარი პირობა დემოკრატიის, კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებების მიმართ და ახსენებს მას ადამიანების მშვიდობიანი პროტესტის უფლებას. Am უცხოური გავლენის შესახებ კანონის მიღება არ შეესაბამება ევროკავშირის გზას, რაც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას სურს. Კანონის უზენაესობისა და ადამიანური ღირებულებების ერთგულება ევროკავშირის პროექტის საკვანძო საკითხებია. Საქართველოს პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მიღებული უცხოელი აგენტების შესახებ კანონი სერიოზულ კითხვებს აჩენს საქართველოში დემოკრატიის პერსპექტივაზე. Მოუწოდებთ საქართველოს პარლამენტს პასუხისგებლობით შეაფასოს ქვეყნის რეალური ინტერესები და თავი შეიკავოს გადაწყვეტილებებისგან, რომლებმაც შესაძლოა შეარყიოს საქართველოს ხალხის მისწრაფებები იცხოვრონ დემოკრატიულ ქვეყანაში, რომელიც მიიწევს ევროკავშირისა და ნატოსკენ. Მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას პატივისცეს ხალხის უფლებას მშვიდობიან აქციასთან დაკავშირებით. განცხადებები გააკეთა მეგობარი უკრაინიდანაც. ქვეყნის ლიდერებმა განაცხადეს, რომ უკრაინა ქართველი ხალხის გვერდით დგას. Გამოხმაურება ოკუპანტი მეზობლიდანაც. ზახაროვამ და კარასინმა ჯოზეფ ბორელის უპასუხეს. მარია ზახაროვამ ტელეგრამ გვერდზე დაწერა. ბორელიმ განაცხადა, რომ კანონი უცხოელი აგენტების შესახებ, რომელმაც თბილისში პროტესტი გამოიწვია, შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან. Ახლა გასაგებია, რატომ არ არის ამერიკის შეერთებული შტატები ჯერ კიდევ ევროკავშირში. ეს კანონი იქ 1938 წლიდან მოქმედებს, თქვა ზახაროვამ, რომელსაც დაავიწყდა ან არ იცის, რომ ამერიკა ევროპის კონტინენტზე არ მდებარეობს. შესაბამისად, ის ევროკავშირის წევრი ვერ გახდება და მას ამის პრეტენზია არც აქვს. დააშოშმინეთ ბორელი თუ შეიძლება. ამჯერად ზეწოლა ახდენს საქართველოს მოქალაქეებზე. ეს უკვე ცდება წესიერების საზღვრებს. ეს კი გრიგორი კარასინის განცხადებაა. Იგი საინტერესო ადგილობრივი ორგანიზაციების და ბიზნესმენების გამოხმაურებები იყო თუ არა მათი მხრიდან დღის განმავლობაში განცხადებები და რას ამბობენ ისინი? Георги, бизнесის ნაწილი დღესაც თუმდა, მათ რაიმე სახის განცხადება არ გაუკეთებიათ. ვუყურებ ამ სიჩუმეს, რომელმაც ბიზნესში დაისადგურა, რაც ტანჯავს და სულიერ ტკივილს მაყენებს. დაწერა დღეს ICR ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე კახა ხაზარაძე Facebook-ის პირად გვერდზე. Ის როგორ საქართველოს მოქალაქე საზოგადოებას და ბიზნეს მოუწოდებს, რომ უმოქმედობას არავინ აპატიებს. ჯეო ჰოსპიტალსის და ქალები მომავლისთვის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ნინა კობახიძე კი დარწმუნებულია, რომ ქვეყანა დის და მივა ევროპამდე. ამის შესახებ მან სოციალურ ქსელში დაწერა. Მისი თქმით, არც არაფრისთვის და არავისთვის საჭირო კანონი და ვერც მტრის უდიდესი ჯარი ქვეყნის ევროპისგან სვლას ვერ შეაჩერებს. განცხადება დღეს გააფრთხილეს სტენფორდის ლიდერთა განვითარების აკადემიის კურსდამთავრებულებმაც. მიმართვაში აღნიშნულია, რომ რუსული კანონი, რომლის მიზანი საქართველოში ადამიანის უფლებებისა და სიტყვის თავისუფლების მაქსიმალურად შეზღუდვა, ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის ნებას და შეუძლებელს გახდის საქართველოს
Eurocavșirsa da Chirtilo Atlanticur Alianshi gazevriadebas. Amestan dres Sakartvelos kurierebma mkhardaqera gamoutkves Eurocavșirs, amis amsakhveli video socialur kselshi gavselda da akhla sheguizriav nakhot. Samokalako protestul urtebian zarmatebuli kartveli sportsmenebi, artistebi da kulturis sferos zarmadgenlebi. Soret mat ganzkhadebebze sasaubrot sakmeni sagamo studiashi chveni kolega Irakli Modebadze shemogvetteba. Sagamshedobis Irakli. Rogor khart? Rogor vikenebit? Ora mets uketesa da qopilara. Egreya. Moglet qualam vitit uke mimdinare mouvlenebi parlamentma pirlive mosmenaze da amtkitsa egre tsodebuli agentebis kanoni da Ciuma dar darcenila, am să cred că dacă avșe vid culturi sau de sporti, ar mă mat genle bi. Tan mi tu mete simi sponsorom acție bi moet oda pirispire bătzi. Oda samut stai cu sia damian da aici resta. Moglet mat poziție bzga gat snob tres. Modi sportsmene bi dau. Oda mi tu prorom peur mat gans. Nu gargoli gaușiri absolut tan zar sunt și da. Brat cu es cuerma sportis vascoarma. Palaze cașcașa s-a făcut o arsplă, tu ce acuarat scheliat mi-a dat, tu tan, ragat mi-a făcut simbolurica, șarșan, tu de sat ruset ucraini s-au mi dat, tu ești tu smanzel ze, arda ut obi, a cui ceas, rubini da, mi-a zgamo, seriozul i critic is carcat și ca e hoada, simboluri obmisii a nișnorom, s-a cartulos mama vali Europa și ea. S-a făcut un mișnul animesigi, o misim hridanes, a se mizgarda, s-a cartos în agrebi, s-a făcut un mișnul, capitan Maguram, Kashiam, Amardashum, Aloriam, Oelam, Pact Obrivat, Taujiram, care s-a cartos trapas Europului Miznebisken. Da, Oelazem, mișnul animesigi, s-a interesat mesigi Gaurcela. Șotarul la zem, romelic, scola droi sau cățo bombardirie, sacartul se rămâne în acra, bismana, gnișna rom, arsul și asetica moțile bau ca conda, istoriul paraleli gaulo, tarom, teunidnen, inteligenția asta, es cens momoal, seriozul sapta și ochniș, cens șulepta, cens șemdrom taubas, da, modica veți not, șotas ganța de gos pro de dalugat. Martlebi unda viqot chveni shvilebis momoaltan, rats mat momoal saptqes ukmnis qvelaperi arastori mimartulebit siarul semsakhureba. Sxvata shoris qaratskhelias msgavsat kritikis kartsetshi sharshan tornike shengelias gaepa zustad imave mizezit Moskovis CSKA-shi tamashovda da droulad ar datova es klubi, magram manats ganatskhada rom me var kartveli da masha sada me var evropeli da sada chemi samshobloa ik var metsoda. Hariauba Zaza Paciulia Mac, Roman Tkarom, Sakartvelos, Arsulia, Oda Momova, Liuca, Širdeba, Europa, Asta, Šuidoba, Datavi, Supleba, Alternativa, Argačnia. Sakartvelos, Rugby, Seronuli, Kapitani, Merab Šarikadze, Šeuerta, Akcija, Asta, Ahnešnarom, Sakartvelos, Momova, Martlas, Rom, Europa, Šiatumca, Tahamat, Arom, Piradi, Interese, Bistui, Saravim, Gamoi, Enot, Čemi, Eskans, Hadebao. Da, auzileblat unda agunishno, visargeblu eteri da tukarum gushin, tak, aves, shereuli sabrzolo khelonebis kartveli, zarmadgeneli Mate Sanikidze, romelis Bakurianis izolatorshia gadaqvanili da, man ert-ertma pirvelma agnishna, rom sakartvelo unda iqos Evropashi da arts-erti miliard, arts-erti euro sanatslo da ar vichubeb Rusetshi, tumtsa auzileblat vichubeb Evropashio. Aset patriotul Ganska de Bagak, etc. Da, mi-e domne bro, m-a legat, a fost supleben, ce am zis, da, m-a obișnuit să fac curta clubul Bzec. Iar tot cu etnis plagmani gundi, Dinamo Tbilisi, Romelis Ceșmari, tada Europul Clubia, am stat turist, s-a aromat, a scris, a fost hmăster, s-a rodesat, s-a pus ca și și s-a mai gândit, și eu diod, mă ghes, Europist, a fost povel tatasi, realura tauci, eram hari, ce am zis, mistra pe Bzec, m-a obișnuit, m-a ticomendat. Dinamo Tbilisi, როგორც საქართველოს იდენტობის ერთ-ერთი მთავარი მატარებელი არის და იქნება ქართველი ხალხის თვითგამოხატვის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა.
ჩვენი კლუბი დინამოს დიდი ოჯახი ხარს უჭერდა საქართველოს ევროპულ გზას და საფრთხეთ მივიჩნევთ ნებისმიერ ინიციატივას, რომელიც ამ გზას გადაუხვევს. Როგორც ჩვენს ფეხბურთს, ისევე ჩვენს ქვეყანას სჭირდება მეტი განვითარება და საქართველოს მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა არაერთხელ დააფიქსირა, რომ ამ განვითარების საშუალებას მხოლოდ ევროპულ ოჯახთან ერთად ხედავს. ევროკავშირში გაწევრიანება უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი მიზანი და ამ გზის მართებულობა არ უნდა დაექვემდებაროს გადახედვას. Განსაკუთრებით ემოციური იყო კლუბ გაგრას მესიჯი, ვინაიდან პარალელი გავლეს წარსულის ჭრილობებთან, რომ დევნილი გუნდია გაგრა და მათი პოზიცია უფრო დასაფასებელია სხვებთან შედარებით და მათი კომენტარიც მოვისმინოთ. Შეუძლებელია გაგრას ევროპული არჩევანი არ გააჩნდეს, რადგან მხოლოდ ევროპულ ოჯახშია შესაძლებელი მოკშორდეს დევნილობის მძიმე ტვირთი, რადგან მხოლოდ ევროპაა გზა ჩვენი მიწიდან ოკუპანტის განდევნის, რადგან მხოლოდ ევროპაა გზა ერთჩვენიერ დღეს დავბრუნდეთ ჩვენ სახლში, გაგრაში და მეტოქეებს საკუთარ არენაზე ვუმასპინძლოთ, რადგან თავად საქართველოა ევროპა. Ირაკლი, როგორც ვიცით, კულტურის სფერო წარმოადგენლებიდანაც იყო, რა თქმა უნდა, კომენტარები. ვინ შეგვიძლია ვთქვათ არტისტები და ვინ უჭერს ხარ საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს? პირველ რიგში გამოსაყოფი არის ჩვენი კულტურული, ასე ვთქვათ, სიამაყე, სუხიშვილების ანსამბლი, რომლებიც ახლა ზუსტად იმ ადგილას იმყოფებიან, რომლისკენაც ჩვენ მივისწრაფოთ, გასტროლებს ევროპაში არიან და იქიდან გაავრცელეს განცხადება და მხარი დაუჭირეს ქართველებს, შეგვიძლია მათი განცხადება მოუსმინოთ. Სუხიშვილების ანსამბლი უკვე ერთი თვეა საგასტროლო მოგზაურობაში ვიმყოფებით ევროპაში. მაშინ, როცა ევროპის სხვადასხვა ქალაქებში ქართულ ცეკვას და კულტურას ოვაციებით ხვდებიან, როცა სიამაყით აცხადებთ, რომ საქართველოდან ვართ, ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები სულ უფრო მეტად გვაშორებს დიდ ევროპულ ოჯახს. ევროპული მომავალი ქართველი ხალხის თავისუფალი არჩევანია. ეს არჩევანი საქართველოს კონსტიტუციით არის გამყარებული. Შეწუხებული ვართ, თუ როგორ პასუხობს მთავრობა საზოგადოების მშვიდობიან პროტესტზე, ვგმობთ ყველანაირ ძალადობას. Და ბოლოს, ჩვენ სუხიშვილები საქართველოს სახელმწიფო ანსამბლი იმეც ვიტოვებთ, რომ ხელისუფლება გაითვალისწინებს საზოგადოების დიდი ნაწილის ნებას ამ კანონპროექტებთან დაკავშირებით. საქართველო ეკუთვნის ევროპას და ეს არის ჩვენი ერთადერთი და სწორი არჩევანი. Თბილისი ოფენე არის, რომელიც უკვე 14 წელია ემსახურება თავისუფლებისკენ სწრაფვას და მუდამ ერთგული არის ქართველი ხალხის განაცხადა, რომ ამ კანონპროექტს, რა თქმა უნდა, მხარს არ უჭერენ და ვინც ეს კანონები შემოიღო, ის დაცლილია ყოველგვარი სიკეთისგან და სხვადასხვა ადამიანური ღირებულებებისგან და ოფენე არის გვერდით ასევე ღამის კლუბი ხიდიც მინდა მოიხსენიო, რომელიც მოქალაქეობრივ პასუხისგებლობას იზიარებს და სოლიდარობის ნიშნად ამ კვირის ღონისძიება გააუქმა. Რეჟისორი დათა თავაძე გამოეხმაურა ცნობილ კადრს, სადაც წყლის ჭავლის წინააღმდეგობის მიუხედავად ქალი აფრიალებს ევროკავშირის დროშას და თქვა, ციტირებ: უყურე ევროპა, ბოლოს როდის გინახავს შენი დროშა ასე მეტგრად ეჭიროს ვინოს. მართლაც მეპირადა დარსად მინახავს ასე შეუპოვრად ეჭიროს დროშა ადამიანს და ებრძოდეს სისტემას, ასე ვთქვათ. Და სულ ახალი ამბავია ისიც, რომ იმედის წამყვანმა კახაკინ წურაშვილმა დატოვა ტელეკომპანია და თქვა, რომ საინფორმაციო პოლიტიკას იმედის საერთოდ არასდროს არ უჭერდა მხარს და უბრალოდ დღევანდელი სიტუაცია წითელი ხაზების გადაკვეთა იყო და მეტის მეტი მოუვიდათ. Და სხვა კულტურის სფეროს წარმომადგენლებს რაც შეეხება, სოლიდარობას უცხადებენ ქართველ ხალხს ნიკოლოზ რაჭველი, ბენდები ბედფორდ ფოლსი, მოკუმოკო, ცირკუს მირკუსი, 4 დი მონსტერ ლობსტერსი და სხვები. გვინდა თუ არ გვინდა, არიან ისეთი ადამიანებიც, რომლებიც მაგალითად ხარს უჭერენ თუნდაც ამ აგენტების კანონპროექტებს და შესაბამისი განცხადებები ასე თუ ისე გააკეთეს ისეთი მცირე ჯგუფ წარმოადგენენ თუ არა, მაინც უჭერენ. კულტურისა და სპორტის ამ სფეროებში თუ არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც მხარს უჭერენ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონებს? სამწუხაროდ შეხვდა ასეთიც. დინამო სოხუმი არის ასეთი კლუბი საფეხბურთო, რომლებმაც თქვეს, რომ მათთვის აუცილებელია იცოდნენ ხალხში და საზოგადოებაში ვინ არიან რუსეთის აგენტები, რომელი ორგანიზაციები ფინანსდებიან, რა მიზეზით და რის ლობირებაში იხარჯება ეს ფული, ვინ ატარებს უცხო ქვეყნის, ასე ვთქვათ, ინტერესებს სამშობლოში და ვინ არიან მოღალატეები. ამის გასარკვევად მათ ეს საჭიროებათ ამ კანონის მიღება, თუმცა მალევე წაშალეს ეს პოსტი, მიხვდნენ, რომ ალბათ ცირედით
გადაუხვიეს იმაზეს, რომელსაც ყველანი ერთად ვეთანხმებით და უფრო მეტად გულსადკენი, იმიტომ არის მათი ეს გაცხადება, რომ სხვა დევნილმა გუნდმა გაგრა მხარი დაუჭირა ქართულ გუნდს და მეორე დევნილი გუნდი ასეთ განცხადებას არ უწევს, ეს მოგებელია კატეგორიულად. კი, მადლობა ირაკლის და სამწუხაროა რომ დისბალანსი არის სრული ერთი მხრივ რაღაცა კერძო ადამიანებს შორის და გუნდებს მათ შორის და მეორე მხრივ პარლამენტარებს შორის, რომელთაგან ბევრი ყოფილი ფეხბურთელი, კალათბურთელი, მორაგბე და კულტურის სფეროს წარმოადგენელია. როგორც ვიცი, ახლა შეგვიძლია დრონის კადრები ვნახოთ აქციიდან, სადაც გამოჩნდება თუ საერთოდ რა ხდება რუსთაველის გამზირზე. როგორც თქვენ ხედავთ, საპროტესტო აქცია გრძელდება რუსთაველის გამზირზე. ადამიანები არიან შეკრებილი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე და ისინი აპროტესტებენ იმ კანონპროექტის დამტკიცებას, რომელსაც გუშინ პირველი მოსმენით საკანონმდებლო ორგანო მხარი დაუჭირა. ამასთან რამდენიმე წუთის წინ გიორგი ვაშაძე მიმართა როგორც საზოგადოებას, ასევე საქართველოს მთავრობას და სტრატეგი აღმაშენებლის ლიდერმა გააჟღერა ორი მოთხოვნა და ეს ორი მოთხოვნა არის შემდეგი: დაუყოვნებლივ გაიხმოს ქართულმა ოცნებამ რუსული კანონი პარლამენტიდან და ყველა პირი, რომელიც გუშინ უკანონო დააპატიმრეს, გათავისუფლდეს. როგორც ვაშაძემ აღნიშნა, ხელისუფლებას მათი მოთხოვნების შესასრულებლად ერთი საათი აქვს და იმ შემთხვევაში თუ ეს მოთხოვნები არ შესრულდება, მაშინ უკვე სხვა გეგმაზე გადავა ოპოზიცია და ზოგადად ის ხალხი, რომელიც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დგას. გიორგი ვაშაძის ამ განცხადებას რუსთაველის გამზირზე შეკრებილმა ხალხმა ხელის აწევით დაუდასტურა, რომ ისინი ეთანხმებიან. ნახოთ რა მოხდება ერთი საათის შემდეგ, გაითვალისწინებს არა საქართველოს მთავრობა ამ მიმართვას და თუ არ გაითვალისწინებს, რა გეგმა ექნება ოპოზიციას. ხადია, საქართველოს მიმდინარე პოლიტიკური პროცესების ფონზე ქვეყანა ექცევა საერთაშორისო პრესის და გამოცემების ყურადღების ცენტრში. წერენ როგორც ევროპული, აგრეთვე ამერიკული გამოცემები და ახლა საქმის საღამოს სტუდიაში ლიკა მეგუთნიშვილი შემოგვერთდება, რომელიც გაგვაცნობს იმას, თუ რა შეფასებებია ევროპულ და ზოგადად დასავლურ მედიაში საქართველოსთან დაკავშირებით. მოგესალმებით პირველში, მივესალმები თქვენს მაყურებელს. საკმაოდ კრიტიკულია ეს გამხმაურებები, რომელიც ჩვენ მივიღეთ გუშინ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, როგორც ევროპული, ასევე ამერიკული გავლენიანი გამოცემებისგან. უცხოური მედია საშუალებები გუშინ თბილისში განვითარებულ მოვლენებს სხვადასხვა სტატიებით აფასებენ. საქართველოში პოლიცია ავტორიტარული კანონის წინააღმდეგ საპროტესტო აქციების დასაშველად წყლის ჭავს იყენებს, წერს გამოცემა გარდიანი პარლამენტთან მიმდინარე აქციაზე პარლამენტის შენობის წინ შეკრებილ მომიტინგეებს. საქართველოს ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების დროშები ეჭირათ და საკანონმდებლო ორგანოში მყოფ პოლიტიკოსებს უყვირობდნენ არა რუსულ კანონს. ბევრი ქართველი რუსეთს მტრად განიხილავს მას შემდეგ, რაც მოსკოვმა მხარი დაუჭირა სეპარატისტებს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონებში, რის შედეგადაც 100,000-ობით ქართველი იძულებით გადაადგილებული რჩება, წერს გამოცემა. უცხოურ აგენტებზე კანონპროექტის პირველი მოსმენით მიღებას თბილისში პროტესტი მოყვა. ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას CNN-ი და წერს, რომ უცხოური აგენტების კანონპროექტს, რომელიც ორგანიზაციებს აგენტებად არეგისტრირებს, რეგისტრაციას ავალდებულებს, სამოქალაქო ორგანიზაციები ეწინააღმდეგებიან. გამოცემის ცნობითვე საპროტესტო აქციები მას შემდეგ დაიწყო, რაც საქართველოს პარლამენტმა უცხოელი აგენტების შესახებ კანონპროექტი მიიღო. თბილისში მიმდინარე მოვლენებს BBC-ც ეხმაურება და წერს, რომ საქართველოს დედაქალაქში აქციის მონაწილეებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა მას შემდეგ, რაც პარლამენტმა მხარი დაუჭირა საკამათო კანონპროექტს, რომელიც კრიტიკოსების თქმით ზღუდავს პრესის თავისუფლებას და თრგუნავს სამოქალაქო საზოგადოებას. პარლამენტის შენობის წინ შეკრებილი ხალხის დასაშველად პოლიციამ გამოიყენა წყლის ჭავი და წიწაკის სპრეი. აქციის ზოგიერთი მონაწილე გაზით მოწამლული იწვა, ნაწილი კი ევროკავშირისა და საქართველოს დროშებს აფრიალებდა, აღნიშნულია ინფორმაციაში, რომელიც გაავრცელა გამოცემა. გუშინ განვითარებულ მოვლენებს საკმაოდ ვრცელი სტატია მიუძღვნა როიტერმაც. გამოცემა წერს, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მთავრობა განიცდის დამკვირვებლის კრიტიკას, რომლებიც აცხადებენ, რომ ქვეყანა ავტორიტარიზმისკენ მიდის. ივნისში ევროკავშირმა პოლიტიკური და სასამართლო რეფორმების შეფერხების მოტივით უარი თქვა მოლდოვასა და უკრაინასთან ერთად საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსი მიენიჭებინა, ვკითხულობთ სტატიაში. საპროტესტო აქციას ამერიკული ვაშინგტონ პოსტიც გამოეხმაურა. გამოცემის
მის თანახმად საქართველოს მთავრობამ ცრემსადენი გაზი და წყლის ჭავლი გამოიყენა პროტესტის მონაწილეების წინააღმდეგ, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ მედიის შემსრულებელ კანონ პროექტს. Washington Post-ის თანახმად, რუსეთში უცხოური აგენტების შესახებ კანონი მთავრობამ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ დააწესა. Cartoalii halkis protesti art Deutsche Welles gamurchenia gamotema ts'ers rom Briuselisa da Washingtonis pridan kritikes miuhedavat sakartvelos khelisupleba utsveli agentis kanon proekts mkhars uchers kanon proekti partot ganikhileba rogorts represiuli rusuli kanonis mibazva romelits kremts sashualebas azlebs gaanadkuros tavisi kritikosebi sakartvelos mtavrobis mier gamokveqnebuli antidasaluri narativebi da Ukrainashi shechris shemdeg Rusetis tsinaagmdeg saertashorisos sancțiile შეერთებაზე უარის თქმა ქმნის იმის თავბეჭდილებას, რომ საქართველო რუსეთის ორბიტისკენ იხრება, წერს გამოცემა. Ფრანგული გამოცემა Le Monde კი წერს, რომ საქართველოში ათასობით ადამიანი აპროტესტებს საკამათო კანონ პროექტს უცხოელი აგენტების შესახებ. Დემონსტრაცია მას შემდეგ დაიწყო, რაც ქართველმა კანონმდებლებმა მხარი დაუჭირეს იმ კანონ პროექტს, რომელიც რუსეთში განსხვავებული აზრის დევნის მიზნით გამოიყენება, კითხულობთ გამოცემის მიერ მომზადებულ სტატიაში. Როგორც ვიცით, ეს რუსული კანონი, რომელიც რუსეთის ფედერაციაში 2012 წლიდან მოქმედებს, პირდაპირ არის მიმართული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ზოგადად მედია და გამოცემების საშუალებების წინააღმდეგ. Შეგვიძლია თუ არა ვთქვა გარკვეული მაგალითები, თუ რა გამოიწვია ამ კანონის აღსრულებამ და როგორ შეიზღუდა ამ ორგანიზაციების მოქმედება ქვეყნის მასშტაბით? Დიახ, გიორგი, მხოლოდ რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ ამ შემთხვევაში. დავიწყოთ 2022 წელს რუსეთის იუსტიციის სამინისტრომ რუსი ოპოზიციონერი ილია იაშინი შეიყვანა უცხოელი აგენტების ფიზიკურ პირთა რეესტრში. Რუსეთის იუსტიციის სამინისტროს მტკიცებით იაშინი დაფინანსებას უკრაინიდან იღებდა. 2 დეკემბერს ილია უცხოელი აგენტის სტატუსის გაუქმება მოითხოვა და მოვლენები აი ამის შემდეგ განვითარდა საკმაოდ დრამატულად, რაც რა თქმა უნდა თანხმობა არ მიიღო ამაზე. Სანამ ამაზე გადავალთ, ორი სიტყვით გეტყვით, ვინ არის ილია იაშინი. Ის 2014 წელს მოკლული ბორის ნემცოვისა და პატიმრობაში მყოფი ალექსეი ნავალნის თანამებრძოლია, იშვიათ რუს ოპოზიციონერ პოლიტიკოსებში შედის, რომელმაც შეგნებულად არ დატოვა რუსეთი 2022 წლის 24 თებერვლის შემდეგ და რომელიც ღია და მწვავე დაკრიტიკებს რუსეთის პრეზიდენტს უკრაინაში შეჭრის გამო და სწორედ აი ამ კრიტიკის გამო ის რუსეთის არმიის შესახებ ყალბი ინფორმაციის გავრცელების ბრალდებით დააკავეს და მას 9 წლიანი პატიმრობა მიესაჯა. Უფრო ზუსტად ილია იაშინს ბრალად ედება რუსული არმიის შესახებ ყალბი ინფორმაციის გავრცელება, მისი სისხლის სამართლებრივი დევნის მიზეზი კი უფრო სწორად გახდა YouTube-ის სტრიმი, რომელშიც პოლიტიკოსი საუბრობდა ბუჩაში მომხდარ მკვლელობებზე და კრიტიკულად აფასებდა რუსული მხარის არგუმენტებს, რომ თითქოს და მათში რუსი სამხედროები არ მონაწილეობდნენ. გამოძიება მიიჩნევს, რომ პოლიტიკოსმა რუსეთის მიერ ოკუპირებულ ქალაქ ბუჩაში მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი დაღუპვის გარემოებების შესახებ არასანდო რუსეთის ხელისუფლებისგან განსხვავებული ინფორმაცია გაავრცელა. Როგორც თავად იაშინი განმარტავს, არაერთხელ მიანიშნეს რუსეთის დატოვების შესაძლებლობაზეც, ან მას შემდეგ, რაც ის შერაცხეს, ასე ვთქვათ, აგენტად, თუმცა მან თქვა უარი იმ მიზეზით, რომ მას უყვარს თავისი ქვეყანა და არაპირებდა არცერთ წასვლას და სანამ იქ დარჩებოდა, ბოლომდე იქნებოდა ძალიან დიდი კრიტიკოსი, როგორც ვლადიმერ პუტინის, ასევე მისი რეჟიმის. Და 2022 წლის ოქტომბერში უცხოელთის აგენტად გამოაცხადეს ცნობილი რუსი რეპერიც ოქსიმორონიც. ცოტა ხნით ადრე ამავე წლის ზაფხულში მოსკოვის პროკურატურა მოითხოვა რეპერის ერთ-ერთი ცნობილი სიმღერის ბოლოზარის ექსტრემისტულად აღიარება, ასე ვთქვათ. პროკურატურის თქმით, ეს სიმღერა ძალადობრივ ქმედებებს საჯარო დამართლებდა და ძალადობის იდეოლოგიის შემცველი იყო. ოქსიმორონი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული რუსი რეპერია, რომელიც ღიად ეწინააღმდეგებოდა უკრაინაში შეჭრას. Ომის დაწყების შემდეგ კი მან რუსეთი დატოვა და დატოვა აგენტის სტატუსით. Ასე ვთქვათ, ეს არის, მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ეს არის მხოლოდ მცირე ჩამონათვალი. Ჩვენ გაცილებით უფრო ვრცელ, ასე ვთქვათ, თემას მოგიმზადებთ ხვალ საქმიან დილაში იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც სწორედ რუსული რეპრესიული მექანიზმის მსხვერპლი გახდნენ და აგენტის სტატუსით მათ საკმაოდ ტრაგიკულად წავიდა მათი ცხოვრება და განვავრცობთ ამ თემას, ამიტომ დაგველოდეთ დილას აუცილებლად, საქმიან დილაში შევხვდებით კვლავ.
Procesele termitate de niște. Mătulopă, licam, licam e gut nișul, magacot. Noi stu rasnișnau să agente bist canoni rusetși, rogușeit cu ala, ocupant cu ala, și am canonism că pișem de cțhovre, dar rogura apatim rebenic, adamianeb să titcos da agente bist statusit. Aha, că drua studia și șemă cu RTS, BMG sunt tavari redactori de certilist, am pani telara, chelantia. Sagamon și dobis, telara. Vin caus test, obrat, dar albat mi-am din are pe mâna să vă dau. Cum de-a telescuira sau brot ratom quasi anepsagente bise sa heb canon, ratom de gaiți, parlament, mai scanon proiectul, când scoate șoris, ramdem mițuți sin, mițuți pavi acțiaze. Ce ni locația cu adevărat să mi s-a șoalit, bătut tan mocala că ți-o dat tan am formitat să avem mușaut să zică de obis informire bistuis ori motxovna act demonstrante bis erti saati miste să dragi ati saati stuis își ne elude bine dacă au vrut bis gata vii suple bas vesat sati adamiani dacă au este asebe că nu proiectis ucan cazovat în alte chem tvoși că nu davanu se drasvizam tvoală da am să băși de lins a interesoi sistrum gushin de litridan mocole boli arts xadeba că nu s-a irtășorit se partniore bis megubari cu acne bis arts xadeba birom es gashorept de lins cu ins ambițiul mizan strategii euroatlanticului integrația britanetii salcum gau Cela când s-a debat, se vede Estonetii s-a găruit să cumete să ministru și dai bari și cunil și da se șemdec. Da, și să vă mulțumim tavari kit, hoți altul și să cunosc tu Martan, Erta Dromelici, Kneba Tinet, Istanbul și Uli, Gipas, asociere cu profesorii de Erter Team, ora se met profesor Șoris Romulmaț, a se vă mulțumim tavari tavrobas. Aici o scanon proti, dar are rusul canon sa, mi s-au grupt imaze, ratom, gamovi, urabit, tresam, dugomare, obașu, vistuis mușa, obschali su kleba, rodesat, ertiram pacti, eram din țarunda, am tukit sa nam canon proti, autore, martul, mazalam, ro, ubralo, duchinari, restri, șec, pasurt, aravis, garda rusetisa, da, Maria Zaharova, situ, arasidis, ola gobne, vadru, zalien su dragața, șobit, ratom, ares, mușali su kleba, se zic, ide ura șeguzilem, okala keps, kava ketoti, vistuis rom, tu as. Ახლოდან არის მითხმა მეტად გავაგონოთ ამაზე ვისაუბრებთ წერტილში 10-ის ნახევარზე. Მადლობა თელარამ, თელარა გელანტიას წერტილი, როგორც უკვე თელარამ თქვა 10-ის ნახევარზე დაიწყება, ასე რომ საქმეის საღამოს დასრულების შემდეგ უნდა უყოთ. არ მიიღოთ რუსული კანონი. Საქართველოს პარლამენტს უცხოური გავლენის აგენტის შესახებ კანონ პროექტებისთვის მხარდაჭერაზე უარის თქმისკენ 30-მდე უნივერსიტეტის 200-ზე მეტმა Profesor მასწავლებელმა და მეცნიერ თანამშრომლებმაც მოუწოდეს. Მათგან ერთ-ერთი დღეს წერტილის თუმარია. Რატომ გვაზიანებს აგენტების კანონი და რატომ უნდა ისმოდეს სტუდენტების ხმა უფრო ხმამაღლა. ჯიპას ასოცირებული პროფესორი თინა სტამბოლიშვილი BMG TV-ზე საღამოს 10-ის ნახევარზე. Წერტილი თელარა გელანტიასთან ერთად. Parlamentul presamsahuri asajaroeps, parlamentul tamșdomari Shalva Papuașulis Eril Sromelic, man Veneției Comisiei Prezidenț, bazi Maloris Gaugzavna. Europul Isabjos Prezidenti Uchouri Gavlene Bisagente Bisesaheb Canon Proiectis Irveli Mospenit Mireba Sehmaurebal, Michelit Viterze Zerstrom Șeșpotebulia Sakartoloși, Gushingan Mitarebuli Movlenebit. Estonetis Latvisa de Liet Uvisagare Utsebe Bisakartolosan da Gavširebit Ertian Ganshadeba Savrceleben Sada Sahnishulia, Rom Parlament va pasohez Geblina Dunda și a pasos Kwehnis Realuri Interesebi, da Tavișei Gavos Utshoeli Agente Bisesaheb Canonis Mirebiska. Estonetis premier-ministri Kaia Kallasi Twitter-ze Gushin Sakartveloshi ganvitarebul movleneb sehmaureba da tserts, rom sheshpotebulia mshvidobiani aktsiis monatsileebis mimart gamoqanebuli zaladobis gamo. Im qualapris fonze rom Sakartvelos mtavroba kveqnis euroatlantikuri mistrafebebis tsinaavdeg nabijebs dgavs, minda gavixserot is dakhmareba romelsats Sakartvelo tslebis gamalobashi partniori kveqnebis matchoris Eurokavshiris tsevri sakhamtsepoebis khridan igebda. 2013-2023 tslebshi, anu bolo 10 tslis gamalobashi Sakartvelos mtavrobam sartashoriso donorebisgan 25.3 miliardi laris finansuri resursebi miigo. Machoris titmis 3.9 miliardi lari sagranto dakhmarebas, 21.5 miliardi ki shegavatiani sakredito dafinanseba iqo. Minda gitkhrat rom es krediti ar aris cheulebrivi sasesxo valdebuleba, rogorsats magalitad komertsiuli bankebi gasemen kholme. Es aris uagresat dabal protsentiani sesxi, anu igive IAP puli, romelsats dasavleti dakhmarebit sakhit gvazlebda.
Am finanțuri dachmare bizgarașe tamamat, dar danam dule biceitele băi, ca să-mi cupe anași vercerti, maștaburi proiecte ubrălat vergan hoțel de boda. Donorul dachmare bizudi de sinat, ili sa cartoloși, ahali infrastructurul proiecte pe șene blobaze, ASV pandemii zros, a bugeto dachmare baze i harge boda. Rom gada vhedot, asulit la bizgamelu, bași sa cartoloși paurobam, hvelaze didi moțul obiscaranti, orieta schramet al sa igorat, Otras otmozdat milion și adgenda. Olaze, Didi Sagret de Otahmare Bagihoranam, orietas otsals miigo, rats hotel or miliard dolar și adgenda. Orietas otsas samt alis bolom de taroba, ora samzat schrameti milion de lari sagandoda, orim teliori miliardi sagret de Otahmina sebis, mirebas elism donorebizgan. Diahs oret in donorebizgan, romotat in avdegats, heli supreba acti urat gam snapijevs. Საქართველოს უმსხვილესი დონორები საკრედიტო მიმართულებით არიან მსოფლიოს ბანკი, აზიის განვითარების ბანკი, საერთაშორისო სავალუტო ფონდი, ევროპის საინვესტიციო ბანკი, გერმანიის საერთაშორისო განვითარების სააგენტო და საფრანგეთის განვითარების სააგენტო. სახელმწიფოებში პირველ ადგილზე რა თქმა უნდა ევროკავშირის წევრი ქვეყნები არიან. 2023 წელს საქართველოს მთავრობა ევროკავშირის სტრუქტურებისგან 140 მილიონის გრანტებს ელოდება. Rad ce ai heba ușor de Eurocapșirs, atas ras otchmos de tormetic lidana, nu s-a cartolus sada Eurocapșir șoris, diplomatiorii urtiertobe bistam care bitam mocolebuli, Eurocapșiris s-a cartolus udidesim hardaceri de donoria. Pravat liani pinansuri charchos parglepsi Eurocapșiris mir, s-a cartolus cu zgamoc opeli dahmare bisertom moțuloba miliard euro sa jarbeps. Gardam isa Eurocapșirii, cu eganas salte euli programe, grante, bicega batian, se scabita da, finanțuri instrumente bita cehmareba. Rače e heba MFF-is gasul Schweizerlian Slix, romelic orietas tot hmet orietas od slebs moicavda. Igi sa cartolos economic organui tare baze, saham cepo institute bis gazliere baze, socialul gamuțoie bis tazleva sada, infrastructurul proiecte bis ganhorțele baze i ho orientere boli. Orietas tot hmet orietas od sițele bis mravațliani charchos parglep și sa cartolo, eurocapșirez gar vas hrameti milioni euros, anu orim teliori miliardi laris moțulobis, pinasuri dahmareba miho. Orieta și dorieta sametele bis MFF-is parglep și sa cartolo mutras ormuz de tormeti milioni euros dahmareba miho. Am șem trebuie să iau roc, apoi să-mi tavari prioritatea sa cartoloși, democrații ulim artolo, biseda, canonii suzenoi, sau bis, helșeț obaic. Gardam și eu roc, apoi să-i cartoloși, investiții bis mozidioași, regionul, canuitare bași, socialul proiect, biseda, reforme bis gatare bași, activura de hmare boda. Ce în asemenea, gama uithoe, data lui finanțului monacelui. Eurocapșirii delegații smier BMG-stuis moțodebul informații, MFF-is mimbinare cicli romelic, Orietas odzder, orietas odzdașvic, ale smoicas, bolom de gera țarari, și atunci mai buli, și se va mi se tamolo pina sebze sau bari gergerobit na adrevia. Eski zusta din masni și navstrom, da sau lor, ursic dan gada hovi, și am tot hovi, iar se va obsimis realuri, da sapu zuliani, riski rom, eurocapșirii ma pina sori dahmare, ba șeguimțilos, ansulat, șeguimțuit osigi. Როგორც იტყვიან ხოლმე, კოკაც ყავს ყოველთვის არ მოიტანს და ბრიუსელთან თამაშიც თბილისისთვის კარგად ნამდვილად არ დასრულდება. გარდა ბილატერალური დახმარებებისა, საქართველო ევროკავშირისგან მაკროფინანსურ დახმარებასაც იღებს, რა გრანტებსა და შეღავათიან შესხებს მოიცავს. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში საქართველომ 75 მილიონი ევრო მიიღო, ხოლო მეორე 75 მილიონიან ტრანზე anu mis მიღებაზე მთავრობამ uari განაცხადა. Albat, ყველას გახსოვთ მაშინ მთავრობისა და მისი ეკონომიკური გუნდის განმარტებაც. Სესხი 5%-ში შემოგთავაზეს და ეგ ფული არც არაფერში გჭირდებოდა, ისედაც ძალიან კარგად ვართო. 2020 წელს მიღებული დახმარების მოცულობამაც 75 მილიონი ევრო შეადგინა, ხოლო 2018-2019 წლებში საქართველომ 45 მილიონი ევრო მიიღო. 2011-დან 2015 წლამდე წლებში კი საქართველოს ევროკავშირისგან 46-46 მილიონის ევროს დახმარება ერგებოდა. გარდა ზემოხსენებული პროექტებისა, COVID პანდემიასთან გასაკლავებლად საქართველომ ევროკავშირისგან დამატებით 250 მილიონი ევროც მიიღო. Ეს არის ის დახმარება, რომელსაც საქართველოს დასავლეთის მხრიდან იღებდა და ეს არის ის ურთიერთობა, რომლის დანგრევასაც ახლა ჩვენი მთავრობა რისკავს. Როგორც ჩვენმა მაყურებელმა იცის, გუშინ საქმიანი საღამო ეთერში არ გასულა, რადგან საქართველოს პარლამენტში გამართულმა კენჭისხრამ, რომელიც გუშინ საერთოდ არ უნდა გამართულიყო, ყველაფერი თავდაყირა დააყენა. საქართველოს საერთაშორისო პარტნიორებამ მკვეთრი განცხადებები გააკეთეს, ადამიანები ქუჩაში გამოვიდნენ და რაც შემდეგ მოხდა, ყველამ კარგად ვიცით. Არადა გუშინდელი საქმიანი საღამო რადიკალურად განსხვავებული უნდა ყოფილიყო ისეთ მრავალფეროვანი და ფერადი, როგორიც სულ არის ხოლმე.
Gushin magalitate msoplios umsulesi turistuli gamofenis. ITB Berlinis shesakheb mindoda saubari, romelits sakartvelostvis gansakutrebuli unda qopeliqo, radgan ik masbinzeli kveqnis statusit viqavit tsarmodgenilebi, rats subyekturat tu obyekturat chveni kveqnistvis zalian didi tsin gadatvuli nabijia, romelsats tsesit sakartvelos evropis tsiaqshi dabrunebis procesi unda daichkarebina. Tumtsa es ase ar moxta, radgan natsvat imisa, rom evropuli sakhmtsepoebis liderebs sakartvelostvis tsarmadeba esurvat mkvetri kritika moismenet. Ned Price, Todd Robinsoni, Kelly Degnani, Pavel Herchinski da Ulrik Tidestromi. Ესი ადამიანების მცირე ჩამონათვალია, რომელთაც ბოლო დღეებში საქართველოს რუსული კანონის არ მიღებისკენ მოუწოდეს თანაც საკმაოდ მკვეთრად. გვახსოვს ამერიკის საელჩოს განცხადებაც, რომლის თანახმად გუშინ საქართველოს დემოკრატიისთვის შავი დღე იყო. Ara da როგორც თქვი, გუშინ ITB Berlinsa და საქართველოს დელეგაციის მიღწევების შესახებ გვინდოდა საუბარი. Tumsa rakiga epilogamde mivedit, tavsuflebas miuchevda klau am temas daubrundebe. Gamomdinare ikidan rom sakartvelo ITB Berlinis masbinzeli kveqana gamopenis gakhsanze sitqvit gamovida sakartvelos premier-ministri Irakli Gharibashvili, romlis sitqva metad lirikuli iqo. Tu chota khnis tsin Dubaiši gamartul msoplios mtavrobata samidze premierma arabi investorebis khuletqoba sakartvelos ekonomikuri mtgenelebit da chveni kveqnis svadasva reitingebshi dagaobuli pozitsiebit miiktsia, ITB Berlinis gakhsnis agamos premier-ministrma aksenti istoriasa da kulturaze gaageta. Irakli Gharibashvilma bevri saubra ghvinoze, okros satsmize, khristianobaze, kartul anbansa da damtsvenelobaze. Premier-ministrma akhsena kartuli mravalkhmiani polifonia da unikaluri kartuli tsekvebi. Amastan Irakli Gharibashvils ar davitsqebia Evraziis territoriaze adamianis uzvelesi tsinaparits, romelits soret sakartveloshi aris naponi. Pirveli evropelebi ase utsodebs premieri im adamianebs, romlebits chveni kveqnis territoriaze titkmis 2 milioni tslis tsin tskhovrobnen. Irakli Gharibashvilis ganzkhadebit tanamedrove evropis mosakhleobis satavs soret დაუდეს. Irakli Gharibashvilma ცხადია ისაუბრა კოლხეთზე, დიაოხსა და იბერიაზე, რომლებიც მსოფლიოს ცივილიზაციის განუყოფელ ნაწილად იქცნენ. Როგორც უკვე გითხარით, ITB Berlin-ი მსოფლიოს უმსხვილესი ტურისტული გამოფენაა, რომელიც გერმანიის დედაქალაქში ყოველწლიურად იმართება. ამ ამბავში მონაწილეობა რომ საქართველოსთვის კარგია, უდავოა, თუმცა ჩდება ერთი საკითხი. Europa și Uagulși, cartul Hidroșepis, Ponze, Cheni, Culturi, Beneficii, Paraleurat, Sakartvelos, Sakanon, Deblo, Organoși, Arșec, Nakamatim, Canon, Proiecte, Romelic, Cheni, Ola, Dasavleli, Partneri, Smaciori, Simave, Germanii, Șepasebit, Europa, Principe, Psecina, Amdegeba, Sakartvelos, Eurointegrația, Saptris, Cina și Agenebs. Coni, Dadga, Droa, Masrule, Belda, Sakanon, Deblo, Heli, Supleve, Bisșida, Sagareo, Politica, Poziție, Bida, Kmedebe, Bertmanic, Time, Tres, Ta, Mekideu, Djergideu, Maxim, Medii, Misarom, Es, Dasavleti, Sasarge, Bot, Mohteba, Radgan, Sakartvelos, Nacional, ele sunt de Europa și aia. Se vreau gorți Europii, s-a adghiliari, s-a cartuolul și radgan, s-a cartuolul Europa. Aseti iqo dghevandeli sakmiani sagamoc in gadatsemats ertili gelodeba Telara Gelandi amjera Tinas da Ambolishuls umaspinzlebs ratkmaunda unda darchet BMG-ze radgan mimdinare movlenebs ratkmaunda chven gagatsnobt. Valinel dreki tradițiulat sakmiani dilit unda daiqot romelis eterši 25 წუთზე შევადამას Gheorghe Isakadze, Ana Labiashvili da Tatia Chabichadze gauzvebia. Sakmiani dilis mere BMG-s dilis eters ratkma unda kalebis narativi gaagrzelebs. Sakmiani sagamuke amit dasrulebulia, chven BMG studiidan gemshvidobebit, magram Rustavolze parlamentis cin shekvtebit. Gamemshvidobis. Gamemshvidobis.